გაცნობიერებული ცხოვრების გემოვნების პროცესში. რა იყავი პირადი ბანკირის მიღმა? იმედი ვიყავი. ყველაფერი ისე მოხდა, რომ დაუბრუნებოდი იმ მიზანს, რომელიც ბავშვობაში იყო. რა იყო ეს მიზანი? ადამიანების დახმარება, მისია დავინახე. აი დიდი ხნის ტანჯვა რო აქვს, შეიძლება რაღაცა ერთი ფრაზა ისეთი უთხრა, რომ ეს ტანჯვა დასრულდეს, რასაც სამყარო ინებებს. ერთგულება თავდადება. რისი ერთგულია ანა? ვერტის. ძალიან გვჭირდება სულიერება და სპირიტუალურობა დღევანდელ დღეს. ჩემი მისიის ერთ-ერთი მიზანი არის მეცნიერების დახმარებით და გავბრუნო მონატრებულ ღმერთთან. შემიძლია დავინახო რა არის მარცხის ძირითადი მოტივი ოჯახურ საგვარეულო სისტემაში, რა რღვევა ფსიქოთერაპიიდან სპორტში რო გადავდიოდი, რაღაცას ვღალატობდი. სპორტში უფრო მარტივად შემეძლო ღმერთთან დაბრუნებული ადამიანების შედეგი მენახა. ტყუილია ყველა პიროვნული განვითარება, რომელიც გაშორებს ღმერთს და წერტილი.